ეს არა ქვია. ვარ ტელევიზია თრიალეთის თბილისის ფილიალის ჟურნალისტი. ხო და არა მართლა რა და ხელი არ ჩაიტანე. გამიფუჭეს რა. თავიდან, აბა დუბლიორი. ხო და პირველ ესა დავამთავრე ერთი სიტყვით თუ რაღაც პრაქტიკები თუ რაღაცა მაქვს რა აღარ მოგწევს შეოგი შენს ბრუტუს როგორც არის მიდი ხო და თბილისში ვრჩები მაშინ რუსთავში ვცხოვრობდი მე თბილისში გავთხოვდი მე გამიმართლა ხო და ეს არა გვია რატო ცენტრში ხო ცხოვრობდი არკასთან რა გამიმართლა არა ხო მაგრამ პლეხანოვზე გავთხოვდი და ეს დასავლეთიდან წამოვიდა ეს აღმოსავლეთ უფრო მე ვარკეთილში და ვაზისუბანში სადმე კი არ გავხდი და ამიტომ გამიმართლა ხო და ეს არა ქვია და რჩები ვაკეში დედაჩემის მეგობარი ვაკეში რჩება ხალხო რა იცოდეს აი ესეც მნიშვნელოვანია აი რატო ეხა გეტყვით რატო მიხვდებით თქვენ მოყოლის პროცესში მიხვდებით ხო და ამ დედაჩემის დაქალს ყავს და რომელიც არის ხრინკის მეგობარი და ეს გოგო არის მხატვარი, დეკორატორი, მეთოჯინე, რაღაცა და სარდაფის თეატრი მაშინ არის ხალხნო, ნუ მარტო სარდაფის თეატრი მუშაობს და ნუ აი ეს სახებს ვიხოკავენ გოგოები იქ მსახიობ ბიჭებზე და ნუ მთელი ამბავია. მეორე დილით მე მაქვს პარლამენტში კანცელარიაში საკაცებად და ეგ ვერ დამახოკია მე იმდენს რომ გამოვხედეთ არა მე აუდიტორია ეგრე არა მიკროფონი თუ არის არა ქვია წასული ხო ერთი წამი მიკროფონი რაღაცა ხრიკი რაღაც გამოგვიწევ ის სააცოდი რაღაცა ხო და ეს არა ქვია აი გამიგჯამიშალეს ერთი წამი თრიალეთის მიკროფონია და არ ამ დროს აი ამ ისტორიაში მარტო ერთი წინადადება ძალიან მაგარი რა ხო და ესე იგი მიკროფონით ხელში იმიტომ რომ მეორე დილით გადაღებაზე მივდივარ ადრე და მიკროფონი და კამერა მეწავიღე სახში იმიტომ რომ ოპერატორმა უნდა გაომიარო სახში და ეგრევე წავიდეთ ხო და შევდივარ მაგრად მშივათან და უნდა დავიძინო და შევდივარ და დედას გეფიცები აი ხა აქ რო შემოხვდა ესეთი კილომეტრიანი სუფრაა გაშლილი და ბიჭო აი ვაფშე ყველა ვიზეც გვიჟდები და აი ზუკა პაპუაშვილი ირაკლი ჩოლოყაშვილი დუტა სხირტლაძე ჭოლა აი გეგი ფალიანგი აი სულ რა აი ძალიან ბიჭები უცოლოები ნახევარზე მეტი ხრინკის სიქარი მაგრამ ხრინკის ესე არ ვცნობ რა ეს სახეზე არ ვცნობ ხო და ნუ შევედი დავჯექი და მოდი ხა 22 ბარემ იმიჯიც გითხარი რა სწორით მაგაკ ბუნებრივი და წითელი პომადა გისევ მამა ჯინსი შარვალი მაცვია რაღაცა ის 50 კილო 47 ვიყავი ჟურნალისტურ ზვანზე ხო რა და ისა რა ქვია ხო და დავჯექი და ვჭამ იმიტომ რომ მაგრად ფშია რა და ბიჭო აი ხო ამდენი მაგარი ტიპების ხედან რა და ესე გავხედე და ნინოს ვეძახი ნინო მოვიდა ეს ტიპი ვინ არის მე? ნამდვილი ოქროა, ნინო მითხრა. არა, ხოცუჩი ესე ძახის ნინოს, თურმე ამასაც იგივე უკითხავს, ბატონო. და გახურდა კეიფი რა, გახურდა, მიდის თელი ამბავი და აი მივადექით იმ ერთ წინადადებას. აბა. და რაღაცა აჭარული ჩაირთო რა. ჩართულა თუ ვიღაცა უკრავს პიანინოზე, უკრავს ვიღაცა აჭარულს და ხრინკი გადახტა. მიდის და გამომიცეკვა რა. ხო და მე ცეკვით არ ვცეკვავ რა. ყველაფერს არ ვცეკვავ. არ არის ცეკვა ჩემი არა. ხო, მაგრამ გავეცეკვე. ხო და ესე ამანა და
მიარე და უცებ ყურში შეკჭამ გოგო. ოი ზამაგარი ისტორია გამოჩნდა. აი ეს გამია. აი აქ გოგო და მოხიბლა მაგრამ შენ ჭამა ორ თვეში გეძიძები. ორ თვეში ცოლად გავა. შენ